ზოგადად როცა რაღაც კარდინალური ცვლილება ხდება, ორი გამოსავალია, ხო? ერთი რო ვთქვა, გააპროტესტო, არ მოგეწონოს, შეფასებები გააკეთო და მეორე ეს არის რომ დაიწყო შენი გზა, შენი აკეთო საქმე. კინო ინსტიტუტის შექმნის იდეა სწორედ ეს იყო. ის ცვლილებები, რაც კინოცენტრში მოხდა, ფაქტობრივად დიდ საფრთხეს ქმნიდა, რომ საერთაშორისო ასპარეზზე შეიძლება დაკეტილიყო ქართული კინოსთვის და განსაკუთრებით დამოუკიდებელი ქართული კინოსთვის. ამიტომ ამ იდეის გარშემო შეიქმნა საქართველოს კინო ინსტიტუტი. Რომ რაღაც ჟანგბადი ყოფილიყო დამოუკიდებელი კინოსთვის. მის შემქმნელები არიან ძალიან ცნობილი და წარმატებული ქართველი რეჟისორები და პროდიუსერები, ეს მათი იდეა იყო და ასევე დარგში გამოცდილი პროფესიონალები უკვე დაвихმარეთ მეორე მხრიდან, ვისაც მრავალწლიანი გამოცდილება გვაქვს ქართული კინოს გატანის ქვეყნის გარეთ, საერთაშორისო კინოფესტივალებზე თუ კინობაზრობებზე. პირველი, როდესაც ჩვენ შევიქმნით, საკმაოდ ამბიციური გეგმა დავისახეთ, ეს იყო რომ უახლოეს ღონისძიება დაახლოებით თვე ნახევარში მართებოდა ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალი და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ქართული კინო ინსტიტუტი დამოუკიდებლად სასულიყო სტენდით ბერლინალეზე. ეს იმდენად რთულად შესაძლებელი იყო რომ გარემო ბევრი ფაქტორი რომ არ დამთხოვდა ფაქტიურად ამის გაკეთება ჩვენ გაგვიჭირდებოდა. კინო ინსტიტუტი ძალიან ძლავრად იყო ბერლინალეზე წარმოდგენილი, ორი ფილმი ბერლინალეს მთავარ პროგრამაში, ასევე სხვადასხვა პლატფორმებზე ჩვენი წევრების წარმოდგენა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო, ეს იყო შეხვედრები, რაც ჩვენი გავმართეთ და სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ კინემატოგრაფისტებს გავაგებინეთ ჩვენი ინსტიტუტის არსებობის შესახებ და ამ ფაქტმა გვაჩვენა ჩვენ რომ ჩვენი ორგანიზაციის აღიარება მოხდა საერთაშორისო კინოფესტივალების მხრიდან. უკვე დაწყებულია პროცესი, როდესაც ჩვენ თავაზობთ დასრულების ბოლო ეტაპზე ან დასრულებულ ფილმებს და უახლოეს მომავალში ჩვენ ნახავთ შედეგებს კინო ინსტიტუტის მხარდაჭერით სოფლიოს აკლასის კინოფესტივალებზე, როგორ იქნება ქართული ფილმები წარმოდგენილი.